შემდეგ სტუმარს ერთიანი ნეიტრალური საქართველოს ერთ-ერთი დამფუძნებელი ბიძინა გიორგობიანი სტუმრობს სტუდიაში. მადლობა ბატონო ბიძინა, რომ გამონახეთ დრო და მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მოკლედ დღევანდელი ფაქტის შეფასებით მინდა დავიწყოთ. ხედავთ რაიმე ლოგიკას აი ამ რადიკალურ ქცევაში, თავდასხმაში? იქნებათ სისხლის სამართლის დანაშაულებრივი ქმედება არისო? უკვე საუბრობენ ამ ექსპერტები. სისხლის სამართლის დანაშაულია ეს ვანდალური აქტი. რა თქმა უნდა, ამ ვანდალურ აქტში, რაც დღეს მოხდა, ნათლად ჩანს ნაციონალური მოძრაობის და მისი სატელიტი პარტიების ნამდვილი სახე. ის ძალადობა, რასაც ახორციელებდა ნაციონალური მოძრაობა მაშინ, როდესაც ხელისუფლებაში იყო, დღეს გრძელდება უკვე ოპოზიციის ადგილიდან და ფაქტიურად გადავიდა მდგომარეობა მათი მხრიდან ღია ტერორში პიროვნებების მიმართ. პატარა ვაშაძე, რომელიც აკეთებდა რაღაც საოცარ განცხადებებს, დღეს მან განაცხადა ამ ვანდალური აქტის შემდეგ, რომ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ესეთი ტერორისტული თავდასხმები ყველას მიმართ და სადაც ვნახავთ ადამიანებს, რომლებიც არიან ქართული ოცნების მხარდამჭერები, მათ უნდა მივასხათ მელანი. მან ეს განაცხადა ოფიციალურად და რა თქმა უნდა, ამას ექნება თავისი გაგრძელება. სამართალ დარღვევა კი არ არის, ეს არის უკვე სისხლის სამართლის დანაშაული, წახალისება. ეს მათი კრიმინალურ რელსებზე გადასვლა გამოიწვია პირდაპირ უნდა ვთქვათ იმ უცხოელი მხარდამჭერების, იმ უცხოელი ლობისტების, მოქთამული პოლიტიკოსების, ევროპარლამენტის წევრების, რიგ შემთხვევაში სხვადასხვა ქვეყნების პარლამენტის წევრების, რომლებიც თავიანთივე ქვეყნებში უკვე ვეღარ აღწევენ ვერცერთ არჩევნებში წარმატებას და არჩევნებზე აგებენ, ვინაიდან მათ ექსტრემისტულ აი ამ რაღაც ინტერნაციონალური ლიბერალური ფაშიზმის იდეოლოგიას უკვე დაეკარგა ევროკავშირში თავისი მხარდაჭერა და ის ადამიანები აქ ჩამოდიან და აქეზებენ ამ ჩვენს ეგრეთ წოდებულ ოპოზიციას, რომელიც მათი წაქეზებით და საქართველოს ჯერ კიდევ რამდენიმე კვირა პრეზიდენტად წოდებული აი ამ სალომე ზურაბიშვილის, რომელიც ჩამოყალიბდა ასევე მათ მხარდამჭერ კრიმინალურ წამქეზებელ ინსტიტუციად, რომელიც არ ცხვენს საქართველოს სახელს საერთაშორისო მასშტაბით. აი მათი წაქეზებით გადავიდნენ ისინი ზუსტად აი ამ კრიმინალურ მხარეს, პირდაპირ კრიმინალურ ქმედებებზე, პირდაპირ თავდასხმებზე. რაღაც სამკლაურებიც მოირგეს მათ, რაღაც უკვე როგორც ფაშისტებს ჩვევიათ და მოუწოდებენ ერთმანეთს, რომ ესე იგი გაუსწორდნენ ფიზიკურად იმ ადამიანებს, ვინც მათ არჩევნები მოუგო. მათ არჩევნები წააგეს პირწმინდად, როგორც ნახეთ დღეს დასრულდა ეს საარჩევნო ციკლი. ცესკომ შეაჯამა არჩევნები, მოხდა არჩევნების შედეგების უკვე ოფიციალურად გამოქვეყნება და უკვე დაინიშნა პირველი პარლამენტის სხდომა. სწორედ ამან გამოიწვია მათში სასოწარკვეთა, სწორედ იმ საზღვარგარეთელი აქტორების და სალომე ზურაბიშვილის მიერ წაქეზებამ გამოიწვია აი ამ ადამიანების ესე გათავხედება, რომ ისინი საჯარო სივრცეში პირდაპირ ტელეკამერების წინ ჩადიან სისხლის სამართლის დანაშაულს და ადამიანი ლამის და ესე იგი დაუზიანეს ერთი თვალი. თქვენ ალბათ გახსოვთ, მოდის ვიხდი, რომ ეს მათთვის არ არის პირველი. თქვენ გახსოვთ ალბათ 2012 წელს არჩევნების დროს რუსთავში ერთი ადამიანი დაასახიჩრეს მათ, მჟავა შეასხეს თვალებში. ნახეთ, მიუხედავად ამ განცხადებებისა, მიუხედავთ იმისა, რომ აანონსებენ აქციებს, ექსპერტთა ნაწილი საუბრობს, რომ სავარაუდოდ ეს აქციები გაგრძელდება, მაგრამ რაც უფრო დიდხანს გაგრძელდება ეს აქციები, მით უფრო მტკივნეული იქნება ოპოზიციისთვის, ისო ვინაიდან საბოლოოდ მაინც მოუწევთ მათ პარლამენტში შესვლა. როგორ ხედავთ პოლიტიკური პროცესის გაგრძელებას ამ მოცემულობიდან გამომდინარე? ვიხილავთ მათ ჩვენს ხდომათა დარბაზში? ძნელი სათქმელია, მინდა გითხრათ, ეს გამომდინარეობს იქიდან, რა შეკვეთას მიცემენ მათ თავისი დამკვეთები ბრიუსელიდან და ჯერ კიდევ ამერიკის შეერთებული შტატების მოქმედი ადმინისტრაციიდან იღებენ ისინი პირდაპირ მითითებებს და სწორედ აი მითითებებით არ მონაწილეობდნენ ისინი ფაქტიურად არჩევნებში, ელოდნენ რაღაც ჩატარებას არჩევნების და შემდეგი ქმედებებისთვის ემზადებოდნენ ისინი. მათ რომ ჩვეულებრივი საარჩევნო კამპანია ეწარმოებინათ, შეიძლება უფრო მეტი პროცენტი აიღოთ, ვიდრე დღეს აქვთ.
ნაციონალურ მოძრაობას და ბანაკობებს. ისინი თვითონ ვერ იღებენ გადაწყვეტილებას, ამიტომ ჩვენც რაღაც განჯით რომ დაუშვათ ისინი შევლენ თუ არ შევლენ. აბა მეტი რა გზაც საწავლენ. ნახეთ რომ არ შევიდნენ დაუშვათ, ხომ არ მოხდება მათი გამარგინალება ერთგვარად? ისინი უკვე მარგინალები არიან, როდესაც ესეთ საქციებს ჩადიან, როდესაც ქალაქის პარალიზებით აპირებენ, რომ ხალხი გააბრაზონ და მათ გონიათ რომ გაბრაზებული ამოფრჩეველი რატოღაც მათ და უჭერს ხარს, ვინც გააბრაზა. ეს ამაზე იქით მარგინალობა უკვე აღარ წავა რა სხვანაირად. ნუ ახალი კონფიგურაციის სტრატეგიისათვისება კი მოუწევთ თუ საჭირო. კი ბატონო, თუ არის ესეთი პარტიები, ბევრია ევროპაშიც და სხვა კონტინენტებზეც ძალიან ბევრია პარტიები, რომლებიც პარლამენტში არ არიან, მაგრამ არსებობენ რაღაც წრიწული შემოწირულებით, ვიღაც იდეური გიჟები მათ აძლევენ რაღაც გარკვეულ თანხებს და თავს ინახავენ. არიან თავიანთი პატარა გაზეთი აქვთ, რაღაც ელექტრონული მედია აქვთ, მაგრამ საპარლამენტო ცხოვრებაში ვერ მონაწილეობენ. პოლიტიკაში მონაწილეობა ცალსახად ერთმნიშვნელოვნად უნდა გულისხმობდეს პარლამენტში მუშაობას. მართული გუნდის ნაწილი მაგალითად საუბრობს იმაზე, რომ საბოლოო ჯამში ისინი შემოვლენ, არ იციან რა რაოდენობით, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც მოუწევთ შემოსვლა. შესაბამისად, ეხლა როცა აანონსებენ ამ აქციებს, როგორ ფიქრობთ, ხომ არ ღლიან გარკვეულწილად თავიანთ ამომრჩევალს შემდეგ რომ უთხრან, რომ მეტი რა გზაა? მეტი რა გზა გქონდა უნდა შევიდეთ? სადღაც უნდა წავიდეთ და ის შევდივართ პარლამენტში, ამიტომ შეიძლება ერთ-ერთი მიზანი იყოს. ანუ ვერსია თულგანი. ერთ-ერთი ვერსია ეგ იყოს, მაგრამ მე მაინც ფიქრობ რომ ისინი ელიან მითითებას როგორ უნდა მოიქცნენ, იმიტომ რომ თვითონ არ გააჩნიათ მათ არც პოლიტიკური ნება, არც სამის უნარი და არც სამის ქარიზმა, რომ დაუშვა დამოუკიდებლად რაღაც გადაწყვეტილება მიიღონ და განახორციელონ. ისინი უბრალოდ არიან პირდაპირი შემსრულებლები, პირდაპირი ესეთი პარტიები, რომლებიც იქიდან ელიან მითითებას თუ როგორ მოიქცნენ. კი ბატონო, ნახეთ როგორ მუშაობთ ლობიზმი, გეთანხმებით რომ შესაძლებელია იყოს გარკვეულწილად რაღაც ახის დაკვეთა და ხედავთ ჩვენ ამის ნიშნებს, მაგრამ ნახეთ სოფლიოში კონფიგურაცია იცვლება მითუმეტეს და სოფლიო პოლიტიკურ რუკაზე მაგათაც საქართველოს შესაძლებელია იყოს დომინანტის როლში, არ არის ეს ყველაფერი გამორიცხული. როგორ ფიქრობთ, ხომ არ ასე ვთქვათ, ხომ არ შერბილდება ტონი თუნდაც ოფიციალური ბრიუსელისგან, ოფიციალური ვაშინგტონისგან? ეცით რა, მაგათაც 18 ნოემბერს არის ევროკავშირის საბჭო, შესაძლოა რაიმე კონკრეტული წყვეტილებები არ იყოს, მაგრამ ტონი ალბათ კრიტიკული იქნება, ეს ჩემი ვარაუდით. აგევ ნახეთ კიდევ რომ რასა იუკნევიჩიანე ევროპარლამენტში საქართველოს საკითხების მუდმივ მოხსენებლად დანიშნეს და შესაბამისად, აი როგორ პროცესების როგორ განვითარებას შეიძლება ველოდოთ? საერთო ჯამში ახლა ალბათ ეს ჩვენი გადაცემის ფორმატი არ გვაძლევს ამის საშუალებას, მაგრამ ეს გლობალური გადაწყობის ტემპი ძალიან მაღალია. გლობალურ მოთამაშეებში ევროკავშირი უკვე ნაკლებად მოიაზრება. ევროკავშირს საკუთარი გაჭირვებები ეყოფა და ევროსაბჭოში და ევროპარლამენტში მსხდომი წარმომადგენლები, რომლებიც საქართველოს საკითხზე არიან დასპეციალებული და უკვე რამდენიმე წელია, რომ ჰონორარს იღებენ გიული ალასანიას და სააკაშვილის მიერ საქართველოს ხაზინიდან ნაკურდალი ფულით დაფუძნებული სხვადასხვა ფონდებით ევროკავშირში და ამერიკის შეერთებულ შტატებში, აქვთ იქაც ესეთი ფონდი. ეს დეპუტატები და ამ დეპუტატების მიერ გადაწყვეტილებები საქართველოს მიმართ რაიმე დიდ გავლენას საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაზე ვეღარ მოახდენს, მინდა გითხრათ. აქ მთავარი და უმთავრესი იქნება დიდი მოთამაშეების, ჩინეთ-რუსეთის და ამერიკის შეერთებული შტატების ერთმანეთთან ურთიერთობები და აი ამ ურთიერთობების გადატვირთვის პროცესში საქართველოს მონაწილეობა თუ რა პოზიციონირება შევძლებთ ჩვენ, ისე რომ გავითვალისწინოთ ამ დიდი მოთამაშეების ესე იგი მომავალი ურთიერთობები. აი ეს ძალიან რთული თემაა სხვათაშორის და ალბათ საგარეო საქმეთა სამინისტრო ამაზე უკვე ფიქრობს და საომავლო გეგმებსაც აწყობენ. რაც შეეხება ევროკავშირს, ევროკავშირი ძალიან დიდი გამოწვევების წინაშე დგას, როგორც ეკონომიკურად, თქვენ ნახეთ რომ დაზი გამოუთიშა დღეს ავსტრიას რუსეთმა და ეს პირველი მერცხალია, იმიტომ რომ იქ გასაბენის ხელშეკრულება, რომელსაც მთელი ომის მიმდინარეობის პერიოდში ერთი ასაფეთქებელი რამე ნივთიერებას კი არ მოხვედრია, ისე მიდიოდა და იღებდა უკრაინა ფულს,
ტრანსპორტირებისგან, ამ გაზის და ამ გაზის ტრანსპორტირების ფულს უხდიდა მას უკრაინის მხარეს როგორც ევროკავშირი, ასევე რუსეთი. ასევე იყო ამიაკის ტრანსპორტირებაც, რომელიც დაუკოლებლად მუშაობდა და დღესაც მუშაობს ეს ორივე. ეს ხელშეკრულებები უქმდება, ევროკავშირი დგას ძალიან დიდი პოლიტიკური გამოწვევების წინაშე, ვინაიდან შიდა არჩევნები ხედავთ თქვენ გერმანიაში რაც ხდება, იქ ძალიან ჩამოიშალა მთავრობა ფაქტობრივად. ხო, ეს მთავრობა ჩამოიშალა, მაგრამ გერმანული დემოკრატია საკმაოდ ძლიერია და ისინი შეძლებენ, მე ვფიქრობ, რომ ახალი არჩევნებით რაღაც ახალი ფორმირება შეადგენო, თუმცა იქ პოლიტიკური ლანდშაფტი აბსოლუტურად იცვლება. აი, ნახოთ, მარტი რა იქნება, მწვანეებმა შეიძლება. მწვანეები, მე მინდა გითხრათ, რომ გერმანელი მწვანეები, რომლის წარმომადგენელიც აი აქ ხშირად დადიოდა იმ ქალბატონის გვარი, მავიწყდება თავადური გვარი კი აქ. აქ რო ხშირად დადიოდა ხოლმე მიტინგებში რომ მონაწილეობდა, ხო, ეს მწვანეთა პარტია იქ ბოლოს სამი არჩევნებიდან ვერც ერთში ვერ გადააბიჯა 5%-იან ბარიერს. ვერც ერთში. ანუ მათ უნდა მიხედოს საკუთარ დემოკრატიას, საკუთარ ჩვენთან ჩვენი არჩევნები, როცა ამბობენ ჩვენთან რომ აი ევროპული სტანდარტი, ევროპული რემონტი და ყველაფერი ევროპული რო კარგია, ეს ჩვენ წარმოდგენაშია ესე, თორე ქართული სტანდარტი ჩატარებული არჩევნები, ელექტრონული არჩევნები ძალიან კარგი სტანდარტი იქნება, რომ დანერგონ ისეთ ქვეყნებში, როგორიც არის ევროპული, ვთქვათ, მოლდოვა, სადაც არჩევნები, როგორც რეფერენდუმი, ისე არჩევნები აშკარა გაყალბები დამთავრდა და ტაში დაუკრეს მათ, იმიტომ რომ მათთვის სასურველი ხელისუფლება მოვიდა იქ. აქედან გამომდინარე, ჩვენ ეს წარმოდგენები, რომ აი როგორ შეგვაფასებს ეუთო ოდირი, როგორ რასიტყვიან ჩვენს ეუთო ოდირის, საინტერესოა როგორ შეაფასებს საარჩევნო კომისიის შემაჯამებელს ხდომაზე ლამის დასახიჩრებას საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის. ან ეს ელჩები, თქვათ, გერმანიის ელჩი, რომელიც პირდაპირ ერევა საქართველოს შიდა პოლიტიკურ ცხოვრებაში და მე ვფიქრობ, რომ გერმანიაში როცა ხელისუფლება შეიცვლება, ეს ელჩი აქედან უნდა გაიწვიონ ელემენტალურად, ვინაიდან არ შეიძლება, რომ ელჩები ესე თარეშობდნენ მასპინძელ ქვეყანაში. ეს არის შეუძლებელი. 90-იანი წლებიდან მოყოლებული, მათ აქვთ სტიგმა ისეთი ჩამოყალიბებული, რომ ეს ქართველები არიან ვიღაც ისეთი ველური ხალხი, რომელსაც მათ უნდა ასწავლონ ქართველებს როგორ უნდა იცხოვრონ, რა ჭამონ, რა დალიონ, ვინა ირჩიონ და ვინა გადაირჩიონ და რომელი კანონი მიიღონ და რომელი არ მიიღონ. უნდა მიხედოს ყველა თავის სახელმწიფოს და მერე უნდა მოხდეს ჩვენ შორის ინტერესების, საერთო ინტერესების პოვნა და ამ ინტერესების გარშემო შეგვიძლია რომ ჩვენ ვითანამშრომლოთ მათთან. თუ არ უნდა საქართველოსთან თანამშრომლობა, მაშინ უნდა თქვან უარი ასევე აზიაზე პირდაპირ გასასვლელ გზაზეც. საწავლე. აი ეს საინტერესო მათთვის. ნახეთ, საკმაოდ საინტერესოა თქვენთან ზოგადად საგარეო პოლიტიკას მსჯელობა, მაგრამ ეს ერთი შეკითხვა მინდა მოვასწრო. როცა შეიკრიბება პარლამენტი, ხმოსნებმა უნდა აირჩიონ შემდეგი პრეზიდენტი. პრემიერმა უკვე დაანონსა, რომ ეს პროცესი სავარაუდოდ იქნება იანვრის პირველ რიცხვებში. თქვენ როგორ ფიქრობთ, ვინ იქნება კანდიდატი? არ ვიცი. მე მყავს ჩემი ფავორიტი კანდიდატი, მაგრამ ვერ ვიტყვი წინასა. იცით რა არის? ანუ ეს პროცესი სიახლეა ქართული პოლიტიკისთვის და საპარლამენტო ცხოვრებაში არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. და როგორ ფიქრობთ, რამდენად გაამართლებს 300 ხმოსანის არჩევანი? აი, იცით რა არის? პირდაპირ ლეგიტიმაციით პრეზიდენტები ძალიან დიდ პასუხისგებლობას იღებდნენ პირდაპირ არჩევნების ლეგიტიმაციით და მათზე აღარ მოქმედებდა მერე რაღაც ისეთი კონტროლის მექანიზმები, რომელიც პოლიტიკურ ძალებს შორის ბალანსისთვის არის აუცილებელი. ეხლა ნახეთ, რეალურად ქონდა სახეზე. არა, მარტო ეხლა არ ნახეთ, ეხლა ამის წინა პრეზიდენტიც ნახეთ როგორი ქცეოდა და იმის წინა პრეზიდენტიც ნახეთ როგორი ქცეოდა და იმის წინაც და ასე შემდეგ, რა. ეს ნიშნავს იმას, რომ ეს 300 ხმოსნის ეს ძალიან კარგად მოფიქრებული ნაბიჯი, მე ვფიქრობ, რომ გაამართლებს. ნახავთ, მე იმედი მაქვს, რომ ეს უფრო იქნება ადამიანი უფრო თავს არ იგრძნობს რაღაც ზე ადამიანად და არ გამოაცხადებს ზურაბიშვილივით, რომ მე მოქალაქეებზე ზევით უნდა ვიდგეოდა. მოქალაქეებზე ზევით, როგორი ახლა იოგა ხო არა, რომ ჰაერში აიწიოს და იქიდან გვიყუროს, არა? მოქალაქეა ისი ჩეულებრივი და პრეზიდენტობის გასვლის შემდეგ უნდა გამოვიდეს ქუჩაში და აი როგორ ესახებათ მათ, ვინც საქართველოს მტრობს და ვინც აქეზებს ექსტრემისტულ ოპოზიციას აი ესეთი ქმედებებისთვის, როგორ უნდა იარონ მათ ქუჩაში თავისუფლად?
და როგორ უნდა იყვნენ გახდნენ ისევ ჩვეულებრივი მოქალაქეები და რანაირად უნდა დაუბრუნდნენ თავის პროფესიას. ხო, პროფესია უნდა ქონდეთ მათ, არა? წესით ეს მხოლოდ პრეზიდენტობა პროფესია არ არის. ანუ უკან ჩვეულებრივ ცხოვრებაში დაბრუნების გზა უნდა დაიტოვოს ადამიანმა და ეს ფორმულა და მე მგონი ეს სამას ხმოსნის ინსტიტუტი მე მგონი ადამიანს უფრო ესე იგი რეალობასთან ახლოს ამყოფებს. როგორ ფიქრობთ, მომდევნო 4 წელი როგორი იქნება? აი მომდევნო 4 წელი უნდა იყოს ძალიან ესე იგი პირველ რიგში უნდა შეასრულოს ოცნებამ ის დაპირებები, რაც და დროა რომ უკვე ამაზე მუშაობა შეუდგნენ, ალბათ და მუშაობენ კიდევაც. მე იმედი მაქვს. მომავალ 4 წელში მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკური ლანდშაფტი საქართველოში ისე როგორც გერმანიაში უნდა კარდინალურად შეიცვალოს. მინაიდან საქართველოში ოპოზიცია არ არსებობს და საქართველოში ოპოზიციის არარსებობა ძალიან ცუდად აისახება საქართველოში პოლიტიკური ცხოვრების განვითარებაზე. NGO-ს პრივილეგიებზე როგორ ვიტყვით? როგორ დაკარგავენ? დიახ, იცით რა, NGO-ები დაუბრუნდებიან თავის არასამთავრობო ორგანიზაციისთვის დამახასიათებელ მუშაობას და ვის დაუბრუნდება, სახელმწიფომ უნდა შეუწყოს ხელი არასამთავრობო სექტორის შიდა არასამთავრობო სექტორის მოძლიერებას და არა გარედან დაფინანსებული NGO-ების საქმიანობას, რომლებიც პირდაპირ პოლიტიკურ ცხოვრებაში ერევიან და ისინი უფრო პოლიტიკური პარტიების წარმართველები არიან. სამინისტროებში დანიშნები დაუშვათ იქ სხვადასხვა თანამდებობებზე დანიშნეს, ხო, ჩვეულებრივად საელჩოებში წდებოდა და NGO სექტორის მიერ მიწოდებული კანდიდატები იყვნენ და იქ პროფესიონალიზმი. მე ორჯერ მუშაობდი გარემოს დაცვის სამინისტროში და ზეპირად ვიცი ისინი როგორ მოქმედებდნენ და რას აკეთებდნენ, უფრო სწორედ რას არ აკეთებდნენ და როგორ იმართება ამ NGO სექტორის მიერ სამინისტროების მუშაობა და სხვადასხვა დეპარტამენტების მუშაობა. აქედან გამომდინარე ისინი იპოვიან თავის ადგილს თუ უნდათ. კარგი იქნება თუ სახელმწიფოს ექნება იმის საშუალება, რომ ქართული NGO-ები საქართველოში საქართველოს პრობლემატიკით დაკავებული NGO-ები იყვნენ სახელმწიფოს მიერ გამოცხადებული გრანტის ფავორიტები და არ ეძებდნენ გრანტებს მხოლოდ საზღვარგარეთ. და რაც შეეხება პარტიებს, პოლიტიკური პარტიები უნდა გადაფორმატირება მოხდება პოლიტიკური ველის, ჩემი აზრით, ვინაიდან ეს პოლიტიკური ძალა, ეს არ არის პოლიტიკოსები, მათ არ შეუძლიათ პარლამენტში ოპოზიციური მუშაობა. ხედავთ ახალ ოპოზიციურ ძალასაც? არა, მე ვერ ხედავ ხა ჯერჯერობით ესეც, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ აი ამბიციური ახალგაზრდები, რომლებსაც გააჩნიათ პატრიოტიზმის გარკვეული ესე იგი ნიშნები და ნიშანი აქვთ და პატრიოტიზმის მატარებლები არიან და გააჩნიათ ასევე განათლება და რომ ისინი შეძლებენ გარკვეული პოლიტიკური ძალების ფორმირებას. ამას არ უნდა შეუშალოს, ამას ხელს უშლის მთავარ ოპოზიციურ ძალად სახელდებული აი ეს კრიმინალური ჯგუფი, რომელიც სხვადასხვა პარტიებად გაიშალა იმ იმედით, რომ მერე პარლამენტში უმრავლესობა შეკრავნენ ისევ და მოიგებდნენ არჩევნებს და რაკიღა ეს არ გამოუვიდათ პირდაპირ კრიმინალურ ქმედებებზე და ტერორზე გადავიდნენ, რაც ნახეთ დღეს აი ამ ვანდალური აქტით. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მე ამ